მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. ესე იგი, მინიშნებები და რჩევები უმაღლესი ძალებისგან. პრობლემური სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. ნახოთ აბა. როგორი მინიშნებებია თქვენთვის? მინიშნებები და რჩევები სამყაროსგან, უმაღლესი ძალებისგან. და შემდეგ შევეკითხოთ, როგორ მოხდება თქვენი პრობლემური სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. აბა ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს გაშლა. ესე იგი, მინიშნებები და რჩევები უმაღლესი ძალებისგან. თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელიც ითავსებს ამავდროულად ტაროს ინფორმაციასაც. შედგება 4 მასტისაგან, წინა ვიდეოშიც მოგახსენეთ. და ეხლაც გავიმეორებ, ვინც შემომემატეთ მათთვის. ჯვარი, ეს არის კვერთხები, რომელიც საქმიანობაზე მიანიშნებს, ფინანსურ საქმიანობაზე, კარიერაზე, ბიზნესზე. შემდეგ ყვავები, ეს არის ხმლები, რომელიც სიტუაციაზე, გამოუვა მდგომარეობაზე, დაძაბულ სიტუაციაზე, საფიქრალზე, დეპრესიაზე და როგორ გითხრათ, აი გზების გამოძებნაზე მიუთითებს რაღაც, აი გამოსავალიდან გამოსვლის გზები. შემდეგ არის მონეტები. ეს არის სამიანის აგური, რომელიც ტაროში გვაქვს უკვე მონეტები და მიანიშნებს ფინანსურ კეთილდღეობას და ფინანსებზეა საუბარი, აი ამ არკანით. შემდეგ გული, სამიანი გული. ეს არის ემოციები, სიყვარული, რომანტიკა, ფლირტი, ინტიმი, პირადი ურთიერთობა, აგრეთვე გრძნობები. აი ესეთია, აი ამ 4 მასტის ძირითადი მნიშვნელობა. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: მინიშნებები და რჩევები უმაღლესი ძალებისგან. რა მინიშნებები და რჩევები აქვთ უმაღლეს ძალებს თქვენთვის? სამყაროდან რა მინიშნებები მოდის, რაც თქვენ უნდა იცოდეთ და არ იცით? აბა ნახოთ, რა თქვენ უნდა იცოდეთ და არ იცით. ეხლანდელ თქვენს მდგომარეობასთან მიმართებაში რა მინიშნებები აქვს სამყაროს თქვენთვის? ნახეთ, დესტრუქციული კარტი. თქვენი განცდები ამოვიდა. რაღაცაზე ნერვიულობთ, რაღაცაზე განცდებში ხართ, თორემ თქვენ ეხლა აქ არ იქნებოდით და ტაროს არ დაუწყებდით ყურებას იმ მიზნით, რომ აი მოდი რაღაცა გავიგო, რაღაცა რჩევა გავიგო. ნამდვილად თქვენი მყოფებით განცდებში. შემდეგ აბა ნახოთ, დაკავშირებულია სიყვარულთან. ნახეთ, თქვენს გრძნობებთან არის დაკავშირებული ეს დიდ სიყვარულთან, რომელიც იყო ეს სიყვარული. აბა ნახოთ, ეხლა როგორ ხედავს პიროვნება, მამაკაცი პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა როგორც საყვარელი სტატუსით, ისმით, და არა მეუღლე, არამედ საყვარელი. აქ ამოვიდა აგრეთვე შვიდიანის მონეტები. თქვენი ყოფებით მოლოდინის რეჟიმში. რაღაც ხანგრძლივი მოლოდინის პროცესში და მდგომარეობაში იმყოფებით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. მინიშნებები რა არის? ნახოთ, სამყაროდან, მაღალი ძალებიდან მინიშნებები. აქ არის სამიანის ხმლები, განცდები, მინიშნება,
რომ ყველაფერი რაღაც ცოტა მიდის აი როიტყვენ დასასრულისკენ, გესმით? აი ეს ურთიერთობა მიდის დასასრულისკენ. თქვენ ეს უკვე იცით. უკვე ამას გრძნობთ. აბა რისთვის ხართ ახლა? აქ, ჩემთან. რისთვის მიყურებთ? თქვენ გრძნობთ. ბედნიერი ადამიანი ტაროს არ დაუწყებს ყურებას და ტაროს ინფორმაციის მოლოდინში არ იქნება. ბედნიერი არის ბედნიერი და ის დარწმუნებულია, რომ ის გვერდით არის საყვარელი ადამიანი და აი მომენტში ის ბედნიერად გრძნობს თავს. მას არაფრის გარკვევა არ უნდა. ურთიერთობა არის გარკვეული. მაგრამ აქ, როცა აი ესეთი სიტუაცია ჩანს, დესტრუქციული ენერგიები, თქვენი ემოციები ჩანს, სიყვარულთან დაკავშირებით, ეს სიყვარული მამაკასთან დაკავშირებით ჩანს, მამაკასთან დაკავშირებით თქვენი ლოდინი ჩანს, დიდი ხნის ლოდინი, რომ აი როდის იქნებით ერთად, რა იქნება, როგორ იქნება, არ გინდათ რომ თქვენგან წავიდეს, გესმით? არ გინდათ რომ თქვენგან წავიდეს. აბა ნახოთ, ეს პიროვნება რას ფიქრობს? რას ფიქრობს ეს პიროვნება? აქ ამოვიდა რვიანი ყვავი. პიროვნება, რომელიც ხალს იცით რა არის? გაურკვევლობაშია, ვერ გადაუწყვეტია. როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს? თითქოს თქვენს დატოვებასაც, თქვენ დატოვებას არ უნდა, თქვენგან წასვლა არ უნდა, ნუ რაღაცა გაურკვეველი მდგომარეობა. მის თავში, მის გრძნობებში, მისი გრძნობები ნახოთ, მისი გრძნობები ხუთიანის კვერთხები ამოვიდა აქ. ხუთიანის კვერთხები, კონფლიქტი. აი რა არის მიზეზი? კონფლიქტი, რომელმაც ცოტა შეარყია ეს თქვენი გრძნობა და შეარყია ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. მაგრამ ეს არ არის ძალიან ისეთი მძიმე კონფლიქტი, მინდა გითხრათ. შეგიძლიათ დასხდეთ, მოეფეროთ, ჩიქაყავაზე ან ნამცხვარზე, რა ვიცი, როგორც აი შეუქმნით რაღაცა კომფორტი, გესმით? და ისაუბრეთ. ეს ისეთი კონფლიქტია, რომელიც მოგვარდება საუბრით და დაალაგდება საუბრით. არ არის ეს მძიმე კონფლიქტი. აბა ვნახოთ, აი ამ კონფლიქტს რა ზეგავლენა აქვს, აი ამ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ, რა ზეგავლენა აქვს ამ ურთიერთობაზე. ნახეთ, ჩანს ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, აი ჩანს პიროვნების მამაკაცის უკან დახევა, იცით? მე არ ვიცი ახლა თქვენ რა გამოამჟღავნეთ, ასეთი რა ხასიათი გამოამჟღავნეთ, მაგრამ თქვენმა ჩაფიქრებულმა პიროვნებამ უკან დაიხია. რაღაცა დაინახა თქვენში თავისთვის მიუღებელი, გესმით? აქამდე მას მოსწონდით თქვენ, როგორიც იყავით, მაგრამ ეხლა ამ კონფლიქტში რაღაცა შეგამჩნიათ, რაღაცა დაინახა, რომ აი ისე რაღაცნაირად გიყურებთ, უნდობლად, გესმით? უნდობლად. მაგრამ არც უნდა გასვლა, თქვენგან არ უნდა გასვლა, მაგრამ აი ასეთი უნდობელი დადგომა მას უშლის ხელს, რომ რაღაც იყოს ისევ თავისუფლად ამ ურთიერთობაში. ნახოთ, აბა თქვენი ნაბიჯი, თქვენი ეს მოფერება და ყვავება რა შედეგს გამოიღებს, ნახოთ. და ჩანხართ კიდევაც თქვენ. შავგრემანი ხართ? შავთმიანი? ეს თქვენ ხართ. ნახეთ, აქ ჩანს სერიოზული ქალბატონი, კომპეტენტური საქმიანი ქალბატონი, რომელიც შეიძლება ითქვას ერთგვარი ბიზნეს ვუმენი. რაღაც დამოუკიდებელი ბიზნესი გაქვთ თქვენი, დამოუკიდებელი საქმე გაქვთ თქვენი და ცოტა არ იყოს აი ეს გაძლევთ, რას იცით, რომ თქვენს თავს მისცეთ უფლება იმისი, რაც მიეცით თქვენ თავს უფლება, გესმით? შეიძლება ზედმეტი რამე უთხარით, ან შეიძლება ისეთი რაღაცა ნაბიჯი გადადგით, რაც მას არ მოსწონს. მაგრამ ეს ნაბიჯი გადადგით რატომ იცით? იმიტომ რომ თქვენ აი როიტყვიან არ ხართ მორჩილი. არ მე იმას არ გეუბნებით რომ თქვენ მორჩილი იყოთ, მაგრამ არ მაინცდამაინც არ უწევთ ანგარიშს ამ პიროვნების აზრს. მოდით აი ასე ვთქვათ. თქვენ გადადგით რაღაცა ნაბიჯი, რაღაცა თქვით, რაღაცა გააკეთეთ, ისე რომ აი ძალიან ისეთნაირად არ მიაქციეთ ყურადღება თუ რა სიტყოდა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, მამაკაცი. მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. საქმე საქმეზე რომ მიდგა და რომ დაინახეთ რომ ეს მამაკაცი ზურგსა გაქცევთ, იმ წუთში გამოიქეცით და
Daros videos uqurebt. Aiak uqe ra xteba. Ese ki gindat kho es mamakatsi. Ar gindat misi dakarkva. Modit ra, ai sanam gaartulebt khomne situatsias. Manamde sakutar tavs sheikitxet. Ramdenat zvirpasia es adamiani tkventvis. Gesmit ramdenat zvirpasia. Თქვენგან რომ წავიდეს რამდენად გეტკინებათ გული, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში და ასე და ასე შემდეგ. საერთოდ ადამიანები ერთმანეთს რომ კარგავენ, მაშინ იგებენ ერთმანეთის ფასს. და მოდით რა, აი ნუ დავკარგავთ ერთმანეთს, აი ასე რაღაც ერთი ხელის მოსმით. ადამიანს დაკარგვასთან ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, ფრთხილად. Şimdik, tkveni, modit vnaxot, tkveni mtsdari nabici amurtiertobashi, rogor xedavs daro. Dghis gzaze, dghisit, mzisit, moxta es saubari tu es shekhvedra, da vnaxot ra moitana ai am dilis saubarma. Ra moitana, tkven imedi gakvt ragatsis da atianis ეს არის საქმიანი საუბარი თითქოს საქმიანი ან და დაკავშირებული ამ ურთიერთობასთან საუბარი გესმით რაღაც იმედი ქონდათ რომ ეს საუბარი გამოიღებდა რაღაცა შედეგს მაგრამ საპირისპირო შედეგი დადო ხო თქვენთან მიმართებაში აი საპირისპირო შედეგი შვიდიანი ყვავი მოიტანა რა კონფლიქტი მოიტანა ესე იგი, აქ ჩანს ესეთი რაღაცა. კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ ეს კონფლიქტი არ არის ისეთი დამანგრეველი, ურთიერთობის დამანგრეველი კონფლიქტი. მაგრამ ამავე დროს ჩანს მამაკაცი, რომელიც რაღაც ისეთ უნდობლად გიყურებთ. უნდობლად, თითქოს ამ ურთიერთობაში გაირკვა თქვენი რაღაცა დაინახა თქვენი ნამდვილი სახე, რომელიც აქამდე მისთვის უცნობი იყო. მაგრამ თან ამავე დროს არ იმედებით იცით, რომ აი გაგიშვათ ხელი. თან უნდა დარჩენა ურთიერთობაში, თან აფერხებს აი ის, რაც დაინახა. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ხა თქვენ სამს კითხეთ, აბა რა ზედმეტობა ხომ არ უთხარით, ხომ არ აკადრეთ ზედმეტი მამაკაცს, ხო? მამაკაცები ვერ იტანენ ქალისაგან, საყვარელი ქალისგან ესეთ ზედმეტ რაღაც სიტყვებს, შეურაცხყოფელ სიტყვებს, რამდენთაც მამაკაცი საერთოდ პატივმოყვარეა, ზოგადად ბუნებით. აი აქ ჩახართ თქვენ როგორც შავგრემანი ქალბატონი. შავგრემანი ხართ, შავთმიანი პროზორად. და ჩანს ესე რგვარი ბიზნესვუმენი, რაღაც დამოუკიდებელი საქმით. ხომ არ არის შემთხვევით ასეთი რამე თქვენს თავს, თქვენს ხორებაში, რომ ძალიან ისე თავდაჯერებული ხართ და ხშირად გითქვამთ კიდევაც, რომ ეს არა ქვია, მაგნაერს მეორეს და მესამეს მონახავთ ძალიან ადვილად, ხო? გითქვამთ ასეთი რამე ამ მამაკაცზე? მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. გითქვამთ, მაგრამ თან დაკარგვაც არ გინდათ. თქვენ ახლა აგზიხართ და მისმენთ, იმიტომ რომ დაკარგვა არ გინდათ და გინდათ რომ რაღაცა გაიგოთ ტაროდან. იქნებ რაღაცა სათქვენო გაიგოთ და იქნებ დაიბრუნოთ ეს მამაკაცი, ხო? ამიტომ სანამ ესე ხისტად მოიქცეოდეთ მამაკაცთან ჩემო კარგო ქალბატონებო, მანამდე აწონდაწონეთ, თქვენ თავს შეეკითხეთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს მამაკაცი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად ღირებული, რამდენად კარგი, რამდენად ბედნიერების მომტანი თქვენთვის. მოდით ნახოთ, აბა ესე იგი, აქ თქვენ პრობლემები სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. აბა ვნახოთ, სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. ორიანის კვერთხები. აქ ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია ჩანს, რომელიღაცა თქვენ შორის, რომელიღაცა იყურება გზისკენ და თან ვერ გადაუწყვეტია, გავიდეს თუ არა და დარჩეს თუ არა. ვერ გადაუწყვეტია. აბა ვნახოთ. იცით, რომელიღაცა მხარეს ძალიან უჭირს გადაწყვეტილების მიღება და ძალიან მტკივნეულია გადაწყვეტილების მიღება. სამიანის მონეტები. შვენიერია სამიანის მონეტები, ეს არის რაღაცა თითქოს განახლება, ახალი ურთიერთობის დაწყება. შეიძლება მესამე პირის ჩარევაც ამ ურთიერთობაში და ნახოთ,
მესამე პირის ჩარევა და შერიგება. აი, შერიგება, ოთხიანის კვერთხები, ბედნიერება. ოთხიანის კვერთხები, ბედნიერება. ანუ ურთიერთობა, რომელმაც განიცადა, რაღაც აი, უაზრო კონფლიქტის გამო რღვევა და თქვენ გეგონათ, რომ ეს პიროვნება გადიოდა თქვენი ცხოვრებიდან და თქვენი ნერვიულობა ჩანს სინამდვილეში, თქვენ ისევ ერთად რჩებით, ერთად ხართ. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ დღეს მინიშნებები და რჩევები უმაღლესი ძალებისგან, პრობლემური სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. ესე იგი, მინიშნებების სახით, მინიშნებები აი აქ არის დესტრუქციული ძალა სიყვარულთან დაკავშირებით და თქვენ რო გონიათ, რომ დაუშვათ პიროვნება უნდა გავიდეს და მართლა წაპირებს გასვლას, იმიტომ რომ ნაწყენია, მაგრამ შემდეგ ხდება მესამე პირის ჩარევა და თქვენი შერიგება, მოკლედ რო ვთქვათ. შემდეგ პრობლემური სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება და შემოტრიალდება კიდევაც თქვენი სიტუაცია, პრობლემური სიტუაცია, რომელიც დღეს გაქვთ. და რის გამო დღეს იმყოფებით თქვენ განცდებში. აი ესეთი იყო ჩემო კაგებო დღევანდელი საჯარო გაშლა თქვენთვის. და ვისაუბრეთ ასე თემაზე, მინიშნებები და რჩევები უმაღლესი ძალებისაგან, პრობლემური სიტუაციის სათქვენოდ შემოტრიალება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თუ ჩათვალეთ, რომ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში და თუ ჩათვალეთ, რომ აქ მე რაღაცა ღირებული მოგაწოდეთ თქვენ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება. მადლიერება აუცილებელია ყველაფერთან, ყველასთან და მით უმეტეს სამყაროსთან მიმართებაში. მადლიერების გამოხატვა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ. იქ მოცემულია აპლიკაციებია ჩამოთვლილი, საიდანაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენსავე დასახელებულ შეკითხვაზე. მიიღებთ პასუხებს ამ ინფორმაციით, თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ უკვე გეცოდინებათ, ამა თუ იმ სიტუაციაში შედგათ თუ არა ფეხი, ან გამოხვიდეთ თუ არა იმ სიტუაციიდან, ამა თუ იმ სამსახურზე დათანხმდეთ თუ არა, შემოუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება, ენდოთ თუ არა, რამდენად სანდოა ესა თუ ის, როგორ გითხრათ, ადამიანი, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი სიტუაცია, იმდენი პრობლემა და იმდენი შეკითხვაა. მინდა გიწუროთ, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.